ყველაზე სასიამოვნო მომენტი ჩემს საქმიანობაში არის, როდესაც ურთიერთობ ადამიანებთან კონტაქტი დგება და შემდეგ ბევრს ვსვამთ. ყველაზე დიდ თავისუფლებას გრძნობ, როდესაც ბევრი კარგი ადამიანი არის ჩემთან ბარში და კარგი მუსიკა, კარგი ცოცხალი მუსიკა უკრავს. შთაგონება ალბათ ჩემთვის არის ისევ და ისევ ადამიანები. მაძლევენ ენერგიას, ვიღებ და შემდეგ ერთად ვახორციელებთ. ჩემი რჩევა იქნებოდა ადამიანისთვის იყოს ბედნიერი და თავისუფალი. ეს ორი გამოვიდა. ცხოვრება მარტივია, როდესაც ადამიანებს უყვარს ერთმანეთი. წლების მერე გამიხსენებენ როგორც ლოდს, რომელმაც გახსნა ბარი, რომელიც ბარს უძახდა სახლს და ძალიან ბევრ ცოცხალ მუსიკას, ასე ვთქვათ, ქმნიდა ბათუმში, პატარა პადვალში. მე ვარ ლევან გელიაშვილი, ერედელის ბარის მეპატრონე. მე ვმუშაობ პრივატ ბანკში და ვარ პერსონალური ბანკირი, ვემსახურები VIP კლიენტებს. ძალიან ბევრი ოცნება მაქვს, მაგრამ გამოვარჩევდი იმას, რომ მინდა მოვიარო მთელი მსოფლიო და დავათვალიერო დეტალურად ყველაფერი და ვნახო ყველა ის საოცრება, რაც ძალიან ბევრ ადამიანს ალბათ აინტერესებს და მათ შორის მეც. ძალიან მიყვარს თაში სიარული, მიყვარს სრიალი თხილამურებით, მიყვარს ასევე ველოსიპედით გადაობა ჩემს მეგობრებთან ერთად და პრინციპში ყველაფერს კეთება, რაც შეიძლება მეგობართან ერთად გააკეთო და გაერთო. ჩემს მნიშვნელოვანია, რომ რასაც ვაკეთებ იმ საქმეში ვიყო ძალიან წარმატებული და აუცილებლად ჩემს გარშემო ყველაფერი იყოს იდეალურად და ყველას გქონდეს წარმატება. მათთვის, ვისაც ჩემსავით შეიძლება გული წყდება ძველი ნივთების გადაყრაზე, მინდა ერთი კარგი რაღაც ვასწავლო. ამ შემთხვევაში საუბარი არის ძველ მაიკაზე, საყვარელ მაიკაზე, რომელიც შეიძლება უკვე გამოვიყენოთ სხვა დანიშნულებისათვის და ამისთვის დაგჭირდება მხოლოდ ერთი მაიკა. მაიკა პატარა ბალიში, ნუ ამ მაიკის შესაბამისად შეიძლება ეს იყოს დიდიც და ნემსი და ძაფი მხოლოდ. ჩვენ უნდა შევკეროთ ახალი, ანუ ახალი ბალიში ძველი მაიკისგან. ვატრიალებთ მაიკას, რომ შიგნიდან გამოვკეროთ, რომ არ დაეტყოს გარეთა მხრიდან არაფერი. ვისაც საკერავი მანქანა გაქვთ სახლში, რა თქმა უნდა, უმჯობესია საკერავი მანქანით გააკეთოთ, უფრო ლამაზი ნამუშევარი გამოვა. მოვჭით ერთი გვერდის შეკერვას და უნდა ამოვატრიალოთ მაისური. შემდეგ მაისურში ჩავდებთ ბალიშს. თითქმის უკვე მზად არის ჩვენი ბალიში. ერთი მხარე უკვე შევკერეთ, სანამ გადავალთ მეორე მხარეზე. შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, მოვაჭრეთ კლავები, მაგრამ და ისე მოუკეროთ, მაგრამ მე ვფიქრობ უკეთესი იქნება თუ სამუშაოს ბოლოს ლამაზი ფერადი ძაფებით ბოლოებში შევკრავთ და გამოვა უფრო ლამაზი ბალიში. ანუ შესაძლებელია კუთხეების შეკერვა, მაგრამ იმისათვის რომ არის წვალოთ ხშირად დარღვევაზე, გარეთხვაზე, ჯობია რომ უბრალოდ გაკანძოთ, უფრო მარტივი არის და უფრო სწრაფად გააკეთებთ. თან უფრო ლამაზი ფორმა ექნება ბალიშს. ბოლო ხარესაც გავკანძავთ. ჩვენი ბალიშიც მზად არის. მე ვარ გვანცა კიკავიძე, პროფესიით იურისტი.